მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ვახტანგიშვილი, ეს არის GeoLab-ის Android Development-ის მიმართულებით ტუთორიალები და ჩვენ დღევანდელი თემა იქნება Dracula Untold-ი. მოგეთ მეგობრებო, ვიწყებთ უკვე პროექტის გაკეთებას. ეს პროექტი არის საყიდლების სია და პროექტის ეს პირველი ეტაპი არის თქვენთვის მესამე დავალება და უკვე ამ პროექტს ეტაპ-ეტაპ გავაკეთებთ ტუთორიალების სახით. ჩვენი პროექტი ესე როგორც გითხარით არის საყიდლების სია, მომხმარებელს შეიძლება რომ შექმნას რაღაც გარკვეული სია, შეიყვანოს რაღაც ნიშნულობები რომ უნდა იყიდოს რაღაც ეს რაღაც და ასე შემდეგ. შემდეგ ეს სია დაახარისხოს სხვადასხვა პარამეტრების მიხედვით, მიაბას დროის რიმაინდერი, ასევე შეუძლია მიაბას მდებარეობის იგივე location-ის რიმაინდერი, გაუზიაროს ეს სია მეგობრებს, საზიარო სია გააკეთოს და რამდენიმე ადამიანმა ერთდროულად იმუშაოს ერთ საყიდლების სიაში. შეეძლოს ასევე დაშიარება public ამ საყიდლების სიის და ასე შემდეგ. მოკლედ ჩვენი პირველი ეტაპი არის რომ გავაკეთოთ ის მინიმალური ფუნქციონალი რაც საჭიროა რომ სიას კონდეს. ეს არის list view, რომელიც იქნება აპლიკაციის პირველ გვერდზე, სადაც გამოტანილი იქნება ჩვენი საყიდლების სიების ჩამონათვალი და მეორე გვერდი, სადაც უკვე კონკრეტულად სიის შექმნა არის შესაძლებელი. შევქმნათ ახალი პროექტი. ავირჩიოთ რაც API 16-ის Jelly Bean-დან Android-ის ვერსია, ავირჩიოთ რაღაც blank activity და შევქმნათ ახალი პროექტი. სანამ ახალ პროექტი შეიქმნება, მინდა გესაუბროთ ამ ჩვენს back-ი რა იქნება, ჩვენი ლოკალური ბაზა. მეგობრებო, ეს დავალების აღწერაშიც უკვე გითხარით და თან გამოვაგზავნე. ეს იქნება ჩვენი ლოკალური ბაზა, გვექნება ორი ცხრილი. პირველი ცხრილი ეს იქნება shopping list table, სადაც არის 4 პარამეტრი, 4 სვეტი. ეს არის shopping list-ის ID, shopping list-ის სათაური, ჩვენი საყიდლების სიის ტიპი, გვექნება ორი სახის საყიდლების სია. ერთი იქნება checkbox-ებიანი, ანუ ავირჩიოთ რომ რა ვიყიდეთ უკვე რა საყიდელი გვაქვს და ასე შემდეგ და მეორე უბრალოდ ტექსტის სახით, რომელიც სიტყვაზე არ გვაინტერესებს რამე შევასრულეთ თუ არ შევასრულეთ და უბრალოდ reminder-ის სახით ტექსტი რო გქონდეს. და მეოთხე ეს არის date-ი, თარიღი, როდესაც ჩვენი shopping list-ი შევქმნით, იმიტომ რომ ეს გამოგვადგება შემდეგ უკვე ასევე ჩვენი საყიდლების სიის დახარისხებაში. რა თქმა უნდა, ამას დაემატება კიდე რამდენიმე პარამეტრი და ეს პარამეტრი, როდესაც უკვე დავამატებთ იმის ფუნქციონალს, მაშინ ამ ჩვენს ცხრილშიც მოვახდინოთ გარკვეული მოდიფიკაციები. ხოლო მეორე ცხრილი, რომელიც ჩვენ ლოკალურ ბაზაში გვექნება, ეს არის თვითონ საყიდლების სიის თითო ელემენტის ცხრილი, რომელიც თავის მხრივ არის 4 პარამეტრით, ეს არის ID, ერთი სვეტი, მეორე პარამეტრი ეს არის parent ID. Parent ID არის იგივე ID shopping list-ის, რომ ვიცოდეთ ეს item-ი, ანუ ეს ერთი ცალი veli, რომელიც ის არის. Value იგივე მნიშვნელობა შიგრა ეწერება, ეს არის უბრალოდ ტექსტი და is checked სვეტი, ანუ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ checkbox-ებიანი საყიდლების სია გვექნება, რომ ვიცოდეთ ეს veli მონიშნულია თუ არ არის მონიშნული. იქიდან გამომდინარე, როდესაც რედაქტირების რეჟიმში გადავალთ, ეს მონიშნულებში გქონდეს თუ მოსანიშნებში. ეს არის მეგობრებო ჩვენი სტრუქტურა ლოკალური ბაზის, რომელსაც გამოვიყენებთ და ამასთან გვექნება მუშაობა. ხვდებით ალბათ რომ გვექნება ასევე ორი მოდელი, ეს იქნება shopping list-ის მოდელი და shopping list item-ის მოდელი. ეს ორი კლასი, რომელიც ზუსტად იგივე ამ პარამეტრებით იქნება დახასიათებული. გადავედით ჩვენ პროექტში. ეს იქნება ჩვენი სამუშაო პროექტი. ნელ-ნელა ამას უფრო და უფრო შევმატებთ სხვადასხვა ფუნქციონალს და ერთი აპლიკაცია, საბოლოო აპლიკაციას მივიღებთ საბოლოო ჯამში. კარგით მეგობრებო, დავიწყოთ მაშინ. ჩვენთვის საჭიროა რომ პირველი გვერდი იყოს list view და ასევე იყოს რაღაცა ღილაკი, რომელიც ახალი ლისტის, ახალი საყიდლების სიის შექმნაზე გადაგვიყვანს. ჩვენ უკვე ტუთორიალი გაკეთებული გვაქვს list view-სთან დაკავშირებით, ამიტომ ახსნას აღარ გავაკეთებ და ჩქარა გავივლი ამ
ეტაპებს ამ ლისტის შექმნის, ვიზუალური მხარის და ასე შემდეგ. ჩვენ დაგვჭირდება გავაკეთოთ list view, რომელიც იქნება მთელ ეკრანზე. ID გავუწეროთ რაღაცა shopping list view დავარქვათ. ეს იქნება ჩვენი list view და ჩვენ აქ ასევე დაგვჭირდება ღილაკი. თავიდან დიზაინებზე და რაღაც ვიზუალურ მხარეზე გავაკეთებთ დიდ აქცენტს, იქიდან გამომდინარე, რომ თავარია ფუნქციონალი იყოს, ხოლო ვიზუალური მხარე უკვე მეორე ხარისხოვანია. რა თქმა უნდა, იმას შემდეგ დავამატებთ, მაგრამ თავდაპირველად ჩვენ ეს არ გვჭირდება. დავარქვათ რაღაც new list button. ტექსტად გავწეროთ new list-ი და ჩვენი ღილაკი გადავიტანოთ სადაც ქვევით დაბლა მარჯვენა კუთხეში. ეს ღილაკი იქნება შემდეგ უკვე მატერიალ დიზაინების გათვალისწინებით ცოტა სივრცული, ანუ ზევით ამოწეული ტიპი, რომელიც უფრო ლამაზად იქნება და რაც ჭრილები ექნება. გინახავთ ალბათ Gmail-ის აპლიკაციაში და Google-ის სხვადასხვა აპლიკაციებში ეს მატერიალ დიზაინის Lollipop-ის გაიდლაინებია, რომელსაც შემდეგ რა თქმა უნდა ამას დავამატებთ. ხო, ჩვენ რა გვინდა relative layout-ი არ გვაწყობს იქიდან გამომდინარე, რომ ლისტი როდესაც გაგვევსება, ჩვენი ბატონი შეიძლება დაბლა ჩაგვივარდეს, ამიტომ ავირჩიოთ frame layout-ი და layout gravity დავუყენოთ ჩვენს ღილაკს, რომელიც იქნება ქვევით და ასევე იყოს მარჯვნივ კუთხეში. კარგით, ეს იქნება ჩვენი დიზაინი და ახლა რო შევხედოთ ავირჩიოთ თემა. აი ესეთი ვიზუალი გვექნება, ლისტი იქნება, რომელიც აქ მთელ ეკრანზე იქნება და იმოძრავებს და აქ გვექნება ერთი ღილაკი, რომელიც ამ თითქოს ეკრანის ზევით იქნება ამოწეული. დიზაინზე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ყურადღება არ მიაქციოთ, არ გჭირდება ჯერჯერობით. კარგით, main activity-ზე გადავდივართ. გადავდივართ main activity-ზე, სადაც შეგვიძლია ამოვიღოთ ჩვენი list view. ეს იქნება რაც shopping list view. რომელიც გვაქვს გაწერილი ესე. ეს როდესაც screen recording-ი რომ აქ ჩართული ცოტა ჭედავს, მეგობრებო, არ მიწყინოთ. list view-ს აუცილებლად დაჭირდება, იცით, ადაპტერი, რომელთაც უკვე მონაცემები უნდა გადავცეთ list view-ს, რომ შემდეგ ეს მონაცემები გამოიტანოს უკვე ეკრანზე. გავაკეთოთ ცალკე package-ი, რომელსაც დავარქმევთ ადაპტერს, ეს გახსოვთ ალბათ list view-ს ტუთორიალებიდანაც და შევქმნათ ჩვენი shopping list-ის ადაპტერი. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი გავლილი გვაქვს წინა ტუთორიალში, აქ აღარ ახსნი რა როგორ ანაირად, უბრალოდ გავაკეთებ ამის იმპლემენტაციას. დროს აღარ დავკარგავ და არ გამოვიყენებ view holder-ის patterns, თუმცა რატომაც არა გავაკეთოთ. ჩვენ აქ დავგვჭირდება რამდენიმე პარამეტრი, ეს იქნება კონტექსტი. ასევე დაგვჭირდება ის array list-ი, სადაც გვექნება ჩვენი მონაცემები. ამ array list-ში უნდა გადავცეთ ჩვენი მოდელის კლასი, რადგან იცით რომ ეს გვექნება უკვე ბაზიდან ამოღებული ასე ვთქვათ კლასი, სადაც იქნება ერთი საკითხების სია თავისი პარამეტრებით. დავარქვათ shopping list-ი. ჯერჯერობით არ გვაქვს ეს shopping list მოდელი და ამიტომ გვიწითლებს, თუმცა ამის იმპლემენტაციას გავაკეთებთ მოგვიანებით. დაგვჭირდება ჩვენ კონსტრუქტორი, რომელსაც გადაეცემა ზუსტად ეს პარამეტრები, რომლებიც ჩვენ გვჭირდება. დაინახა array list-ი. გავაკეთოთ ინიციალიზაცია ჩვენი private სვლადების. და უკვე მოვახდინოთ ამ base adapter-ის
მეთოდების გადატვირთვა იგივე შევსება. რაღაც არ მოწონს ჩვენ მეგობარს. შეხედეთ shopping list adapteri გადაგვიცია შემთხვევით. ძალიან კარგი. ჩვენმა account-მა უნდა დააბრუნოს, რა თქმა უნდა, ჩვენი shopping list-ის, ჩვენი მონაცემების size-ი. ჩვენი get item-ი იქნება item-ი ჩვენი მონაცემებიდან, კონკრეტული პოზიციის, რომელიც გადაკასტვა ჯერჯერობით არ გჭირდება, იმიტომ რომ რომელიც იქნება ჩვენი shopping list-ის item-ი, ახლა გვიწითლებს, იმიტომ რომ ჯერ არ გვაქვს ეს ჩვენი shopping list მოდელი შექმნილი. Get item-ში დავაბრუნოთ get item ID-ში დავაბრუნოთ უბრალოდ ჩვენი ობიექტის hash კოდი. იყოს უნიკალური. რატო გვიწითლებს? იმიტომ რომ ეს მეთოდს ვერ ხვდება, ამიტომ ჯერ რახან არ გვაქვს ჩვენი shopping list მოდელი. ესე ავიღოთ, რადგან ობიექტად რო ჩათვალოს და რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი get views იმპლემენტაცია. ეს არის მეთოდი, რომელიც ვიზუალურად უკვე დაგვიხატავს ჩვენ data-ს ჩვენს გვერდზე. ეს ყველაფერი მეგობრებო გავლილი გვაქვს ჩვენ უკვე, ამიტომ ესეც ჩქარა გავაკეთოთ. ახსნების გარეშე ვაკეთებთ inflates ჩვენი item layout-ის, რომელიც ასევე ჯერ არა გვაქვს. shopping list ეს დავარქვათ shopping list item, shopping list item layout. რაც ესეთი დავარქვათ. ჩვენი რესურსების folder-ის იმპორტი გავაკეთოთ. და შევქმნათ ახლა მეგობრებო ის layout-ი, რომელიც გვინდა რომ იყოს ჩვენი item-ის, ანუ თითოეული SIS ვიზუალური მხარე. shopping list item layout, კაი დიდი სახელი გამოგვივიდა. გავაკეთოთ. და აქ უბრალოდ ერთი ცალი text view დავხატოთ, რომელიც იქნება ზუსტად ის ჩვენი title-ი ჩვენი shopping საკითხების SIS, ან ჩვენი საკითხების SIS სათაური. shopping list title. ესეთი ტიპი გვექნება, რომელსაც შეგვიძლია გავუკეთოთ რაღაც margin-ი მარცხნიდან, რომ არ იყოს თლად კედელზე მიწეპებული, მთლიანად ყველა მხრიდან გავუკეთოთ რაღაც margin-ი, მაგალითად 1.20 dp-ის value და ვნახოთ ვიზუალურად როგორ გამოჩნდება. ტექსტში შეგვიძლია რამე გადავცეთ. Dracula Untold. ხედავთ დავიხატე, ეს იქნება ჩვენი item. ჩვენი item-ი, როგორც ხედავთ, გამოჩნდა უკვე. ამოვიღოთ ჩვენი text view. თუმცა აქ text view, რომელიც იქნება item view-დან ამოღებული. shopping list title და ჩვენს text view-ში გავაკეთებთ უკვე set text value of get item-ის position-ზე. Get item-ს ახლა იმიტომ დავბეჭდე, რომ დაბეჭდოს მთლიანად არა მარტო title-ი, არამედ მთელი იმ ჩვენი კლასის
toString-ი, ანუ რომ შევხედოთ ზოგადად მე ბაზაშიც რომ შევინახავთ რა იქნება და როგორ იქნება. მეგობრებო, ეხლა ჩვენ გავაკეთოთ უკვე shopping list-ის მოდელი, ის კლასი, რა სახისაც უნდა იყოს უკვე ჩვენი ეს ბაზაში შენახული ტიპი და შემდეგ უკვე ამოღებული დახატული და ზუსტად ეს იქნება ის კლასი, რის მიხედვითაც მოვახდენთ გარკვეულ ფილტრებს, იმ პარამეტრების მიხედვით, რომელიც ამ კლასს ექნება და უკვე დეტალურ გვერდზეც ამ კლასის მიხედვით უნდა გამოვიტანოთ ის მონაცემები, რაც რისი დარედაქტირება ჩვენ დაგვჭირდება. შევქმნათ ახალი package, რომელსაც დავარქვათ modelis, სადაც გვექნება ეს model კლასები და გავაკეთოთ shopping list model კლასი. shopping list model კლასში ჩვენ დაგვჭირდება, როგორც გითხარით, რამდენიმე ცვლადი. ეს არის ID, long-ი, დაგვჭირდება ჩვენ string-ი, ეს არის title-ი. ასევე დაგვჭირდება, როგორც გითხარით, string-ი, string-ად შევინახოთ date-ი, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ date-თან არ გვექნება чисто date-ის მსგავსი კავშირი, ეს იქნება უბრალოდ ტექსტურად, რომ შეგვეძლოს ამის რაღაც თვალსაჩინოებისთვის დანახვა. ამ date-ს არ გამოვაყოთ, ეს date არის უბრალოდ ჩვენი ლისტის შექმნის თარიღი, რომლის მიხედვითაც შეგვეძლება რომ რაღაცა დავასორტიროთ და ამოვიტანოთ უახლესი ლისტები ან ძველები, უფრო ძველების ნახვა რომ დაგვჭირდეს. და ასევე გვინდა ჩვენ რაღაცა int-ი, რომელიც იქნება type, იგივე ტიპი. გავაკეთოთ insert-ი, generate-ი გავაკეთოთ alt insert-ით კონსტრუქტორის, სადაც ეს ყველა მონაცემი მიიღებს მონაწილეობას და ასევე გავაკეთოთ generate-ი getter-ების და setter-ების ყველა ამ პარამეტრზე და საბოლოოდ გავაკეთოთ generate-ი უკვე ჩვენი toString-ის, რომელიც კლასის დაბეჭდვა რომ შეგვეძლოს. ისე ყველა პარამეტრით. აქ უკვე ხედავთ, რომ ჩვენი list მოდელი არსებობს, შევქმნით და ჩვენი ადაპტერიც უკვე იმუშავა ჩვენმა ადაპტერებს. shopping list მოდელი არის ეს ტიპი. ეხლა main activity-ზე შევქმნათ ჩვენი ადაპტერი. რომელსაც უნდა გადავწეთ რამდენიმე მნიშვნელობა. ჯერ უბრალოდ გავაკეთოთ რაღაც array list-ი shopping list-ების, სადაც უბრალოდ ვიზუალურად რომ ნახოთ რა გამოგვივიდა. რაც 30 ელემენტი ჩავყაროთ. add new shopping list მოდელი, რომელსაც მეგობრებო უნდა გადავწეთ რაღაცა ID, ეხა უბრალოდ ხელით შევიყვანოთ ეს ინფორმაციები სიტყვაზე ID1, date იქნება რაღაც 25, დღეს არის 26/06/2015, შევიყვანოთ title Dracula Untold-ის რეცეპტი და ტიპიც ასევე ჯერჯერობით შევიყვანოთ რაღაცა ინტეჯერი. ჩვენ ადაპტერს გადავცეთ კონტექსტი და გადავცეთ უკვე ჩვენ list item-ებს და ჩვენ shopping list-ს ვუყენებთ ადაპტერად ზუსტად იმას, რაც ჩვენ გვინდა. გავუშვათ აპლიკაცია და ვნახოთ რა გამოგვივიდა. დაგვეკრეშება თუ არ დაგვეკრეშება? იმედია რომ არა. ჩვენ ასევე დაგვჭირდება რომ გავაკეთოთ იმ ღილაკის იმპლემენტაცია, რომელიც არის new list-ის. თუმცა ჯერ არ გვაქვს ახალი ლისტი, არაფერი შესაბამისად ჯერ ვერ გავაკეთებთ. ხედავთ მეგობრებო, რომ გავაკეთეთ უკვე ლისტი. toString-ს ვბეჭდავთ და ამიტომ არის ეს და არა მარტო title. ხედავთ toString-ში გაწერილი უკვე ყველა პარამეტრი და რაც შევქმნით იმას აქაც ხედავთ ვიზუალურად. ეს არის ID1 სიტყვაზე title Dracula Untold-ის რეცეპტი, ჩვენი თარიღი ამ shopping list-ის შექმნის და ტიპი.
ეს არის ვიზუალური მხარე პირველი გვერდის, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ამ ეტაპზე, სადაც იქნება ჩვენი list item-ის სია და გვაქვს ღილაკი new list-ი. ჩვენ დაგვჭირდება რომ გავაკეთოთ იმპლემენტაცია ასევე ამ ღილაკის და თვითონ list item-ზე კლიკის, რომელიც გადაგვიყვანს მეორე გვერდზე, სადაც იქნება უკვე კონკრეტულად ამ თვითონ არჩეული ლისტის დეტალური ინფორმაცია. ეს არის ჩვენ პირველი გვერდი, რა თქმა უნდა, აქ მე კიდე ბევრი რაღაცა შეიცვლება. ეხლა გავაკეთოთ იმპლემენტაცია უკვე ჩვენი მეორე გვერდის დეტალური გვერდი, სადაც ან ახალი სიის შექმნის გვერდი, სადაც new list-ზე დაჭერის შემთხვევაში უნდა გადაგვიყვანოს შექმნათ ახალი ლისტი, შევინახოთ ბაზაში და შემდეგ ეს აისახოს უკვე პირველ გვერდზე. ეს არის ჩვენი ამოცანა. ამიტომ შევქმნათ ახალი activity. New activity, რაც blank activity ავირჩიოთ, რომელსაც დავარქვათ shopping list details activity. სახელები ისეთი შევურჩიოთ, რომ როდესაც შევხედავთ, ეგრევე მივხვდეთ თუ რას აკეთებს ის კლასი. გავაკეთეთ shopping list-ის დეტალური გვერდი და რა თქმა უნდა, ეს გთხოვს უკვე ვიზუალური ნაწილიც, რომ შეუსვოთ. გავაკეთოთ შემდეგი რამ. ავირჩიოთ linear layout-ი. რომელიც იქნება parent layout-ი, ორიენტაცია შეგვიძლია დავუყენოთ ვერტიკალური. პირველი ველი ეს უნდა იყოს title-ის ველი. ვიზუალურად და designs განახებთ დაახლოებით როგორი უნდა იყოს. ეს იქნება ჩვენი გვერდი, სადაც იქნება რაღაც title-ი, სადაც უნდა შევიყვანოთ ეს ჩვენი საყიდლების სიის სახელი და სათაური. ზუსტად ეს გამოჩნდება უკვე პირველ გვერდზე. აქ იქნება ეს ველები, ეს არის თითოეული აიტემი ჩვენი საყიდლების სიის, აი მაგალითად კვერცხი, რაღაც ჭურჭელსარწყის საშუალება, პური, ორი ცალი, მინერალური წყალი, კარტოფი და ასე შემდეგ. რომელსაც აქვს აქ checkbox-ები, checkbox-ზე დაჭერის შემთხვევაში ეს უნდა გადავხაზოთ ჩვენი ეს ველი, რომ ანუ ეს შევასრულეთ უკვე. ველის შესაყვანი უნდა გქონდეს, ანუ ახალი ველის დამატება, აქ არის ქვევით პლუს ღილაკი და გვერდზე text field-ი, სადაც edit text field-ი, სადაც შეგვიძლია შევიყვანოთ დასახელება იმ პროდუქტის, რის იყიდვაც ჩვენ გსურს და პლუს ღილაკზე დაჭერის შემთხვევაში დაემატოს უკვე ჩვენს ამ სიას, საყიდლების სიას. ასევე აქ თქვენ მარჯვნივ ხედავთ, როდესაც დავდგებით თითოეულ ამ პროდუქტზე, ანუ იმ ერთ-ერთ აიტემზე, გამოჩნდება აქ x ღილაკი, რომელიც დაჭერის შემთხვევაშიც ამოვარდება, წაიშლება მთლიანად ეს ჩვენი დამატებული პროდუქტი. ეს არის დაახლოებით მინიმალური ვიზუალი, რაც არის საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ გავაკეთოთ ჩვენი საყიდლების სია. ეს გვერდი დავხურო დროებით, გადავიდეთ ისევ ჩვენს პროექტზე და უკვე დავიწყოთ ვიზუალური ნაწილის გაკეთება. ჩვენ გავაკეთოთ edit text-ი, რომელიც იქნება რაც ჩვენი title-ი, ანუ სათაური ჩვენი იმის shopping list-ის, დავარქვათ რაღაც list title ID. ეს ტექსტი დროებით მოვაშორებ, დროებით არა საერთოდ არც გვინდა. დავაცენტრიროთ გავუკეთოთ რაღაცა ჰინტი, edit text-ისით რომ შეგვიძლია გავუკეთოთ ჰინტები, რომ როდესაც რაღაც ჩანს თუ რა ველია, რისი შეყვანა არის საჭირო, როდესაც დავდგებით ამ ველზე, უკვე ეს ჰინტი გაქრება. რაც title-ი. ასევე მივუთითოთ, რომ მაქსიმალური სიგრძე იყოს 20 სიგრძის, იმიტომ რომ არ გვინდა რომ რაღაც ვებხის ტყავსანი დაწეროს ვინმე. text size-ი დავაყენოთ მოდით ცოტა დიდი შედარებით. Default-ად იცით რომ არის 12 SP თუ არ ვწდები. ჩვენ დავაყენოთ 20. და ჩვენ რა თქმა უნდა background-ი გავუკეთოთ ამას transparent-ი. ანუ იყოს გამჭვირვალე background-ი. edit text-ებს აქვს ხოლმე ქვევით რაღაც ხაზი და ეს ხაზი რო არ გქონდეს. ვიზუალურად რომ შევხედოთ ეს იქნება ჩვენი title. ასევე ჩვენ დაგვჭირდება მეგობრებო რაც scroll-ი ხო იმისათვის რომ ეს შიგნით რომ ეს აიტემები ჩაიყრება ამ გვერდზე უნდა შეგვეძლოს ამის ასკროლვა. ამიტომ გავაკეთოთ რაც scroll view რომელიც იქნება fill parent-ი რომ გაავსოს ჩვენი ეკრანი მთლიანად. ასევე height-იც იყოს fill parent-ი.
რაც პატარა მარჯინები გავუკეთოთ მარცხნიდან და მარჯვნიდან რომ პირდაპირ კედლიდან არ იწყებოდეს. იყოს რაც 10 დიპი. ასევე მარჯვნივაც იგივე. ეს იქნება ჩვენი სკროლი, სადაც უნდა რომელიც მოგწონს იმის საშუალებას, რომ ეს ეკრანზე შეგვეძლოს ჩასკროლა და ასკროლა. იცით რომ scroll view-ს აუცილებლად ჭირდება ერთი view group-ი, ჩვენ შემთხვევაში linear layout-ი ავიღოთ, რომელიც იქნება კონტეინერი უკვე შიგნით ამ scroll-ში არსებული აიტემების. parent container დავარქვათ. ასევე ორიენტაცია გავუწეროთ, რომ იყოს ვერტიკალური. იცით რომ linear layout-ს უნდა მივუთითოთ ორიენტაცია აქვს ჰორიზონტალური ან ვერტიკალური ჰორიზონტაცია. ეს იქნება ჩვენი მთავარი, ესე ვთქვათ, კონტეინერი, სადაც უკვე ჩავყრით ყველა იმ აიტემს, რომელიც გვინდა რომ scroll-ს მოყვეს. იცით მეგობრებო, რომ ვიზუალურად ხედავთ, რომ აქ უნდა იყოს კიდევ რაღაცა ეს scroll-ში გვაქვს მთლიანი ეკრანი ჩადებული title-ის გარდა და გვინდა რომ ეს იყოს ცალკე კონტეინერში, ასე ვთქვათ, ეს ველები, რომლებიც არის ახალი დამატებული და ჯერჯერობით შეუსრულებელი აიტემები ლისტის. ამიტომ გავაკეთოთ კიდევ ერთი linear layout-ი, რომელიც იქნება fill parent-ი და height-ი გავუკეწეროთ 0 dp, რადგანაც weight-ებით მოვახდინოთ ამის იცით ალბათ weight-ებზე ვისაუბრეთ ჩვენ ლექციაზე, თორსები მეორე ლექციაზე. გავუწეროთ layout weight-ი 2. გეტყვით რატომაც ხდება ეს ყველაფერი, როდესაც ამ ვიზუალს გავაკეთებ, მიხვდებით ყველაფერს, რატომ გავუწერეთ layout-ის weight-ით რატო ვაკეთებთ. ორიენტაცია გავუკეთოთ ვერტიკალური და მივუთითებ ჯერჯერობით მეც არაფერს არ დავამატებ ამას. ეს იქნება ჩვენი ერთი layout-ი, რომელსაც გავუწეროთ ID. დავარქვათ unchecked container. იმისათვის რომ კარგად გავარჩიოთ ვიზუალურად რომელიმე აიტემი შემოხაზულია თუ არა, გავაკეთოთ ორი ცალი linear layout-ი, ერთი ამ შესაყვანიველის ზევით, მეორე შესაყვანიველის ქვევით. შესაყვანიველის ზევით იქნება აიტემები, ანუ ის პროდუქტებით ჩამონათვალი, რომელიც ჯერ მონიშნული არ გვაქვს, რომელიც ჯერ ნაკიდი არ გვაქვს, ხოლო ქვევით გავაკეთოთ იმ აიტემების layout-ი, რომელიც უკვე მონიშნული აიტემები გადავა პირდაპირ იქით. ეს იმისთვის, რომ ცოტა უფრო ლამაზი გავხადოთ და მარტივი და გასაგები იუზერისათვის თუ ასაკეთებს. გავაკეთოთ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს scroll view-ში. ამიტომ აქ დაგვჭირდება გამყოფი ველი, ზუსტად ის, სადაც უნდა მოხდეს დამატება. ერთი linear layout-ი, რომელსაც ექნება wrap content-ი, width და height-ი, ორიენტაცია ექნება ჰორიზონტალური და ჩვენ ამ linear layout-ში უნდა ჩავდოთ უკვე ერთი ღილაკი და ერთი edit field-ი. ამ ღილაკს დავარქვათ add item-ი. ტექსტურად გავუწეროთ ზუსტად ის პლუსი, რაცაც უნდა მოხდეს კლიკი და ასევე background-ი ამასაც გავუკეთოთ ტრანსპარენტი, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, აქ არ აქვს რაღაცა ესეთი ოთხკუთხედი ღილაკის background-ი. გავუწეროთ color transparent. და ჩვენ აქ გვჭირდება ასევე მეორე edit text-ი, სადაც უნდა შევიყვანოთ უკვე დასახელება ჩვენი პროდუქტის და ზუსტად ამ შემდეგ უკვე ზედაზევით იმ პლუს ღილაკზე დაჭერის შემთხვევაში მოხდება აქ შეყვანილი ველის დამატება. hint-ი, ამასაც გავუწეროთ, new item. ეს არის გამყოფი linear layout-ი და დაგვჭირდება უკვე ბოლო მესამე linear layout-ი, რომელიც იქნება ვიცით fill parent-ი და height-ით wrap content-ი. რაც უბრალოდ height wrap content-ი არ გვაწყობს, ჩვენ გვინდა 0 dp და weight-ებით გავაკეთოთ ეს ყველაფერი როგორც ზევით. ID გავუწეროთ და ეს იქნება უკვე checked კონტეინერი. ორიენტაცია უნდა იყოს აუცილებლად ვერტიკალური და ეს არის ზუსტად ის, რაც ჩვენ გვინდოდა.
ვიზუალურად ექნება ესეთი სახე. ჯერჯერობით არ ჩანს ეს არის ზუსტად ის ველი, სადაც ხდება შეყვანა, მაგრამ linear layout-ები ჯერჯერობით არ ჩანს, ანუ შიგნით აიტემები არ არის, შესაბამისად ცარიელებია და არ გვანახებს ვიზუალურად კარგად. როდესაც ეს linear layout-ი გაივსება, ეს ჩვენი ველი ნელ-ნელა ჩამოვა და ბოლოს დადგება შუაში და გაჩერდება. ზევით აიტემები გაივსება, ქვევითაც ასევე აიტემები გვექნება შესრულებული ან შეუსრულებელი. ეს არის მეგობრებო ჩვენი ვიზუალური მხარე ახალი გვერდის. რაც შეეხება უკვე ლოგიკას. ამოვიღოთ შევინახოთ რაც private swap-ებში ის key კომპონენტები, რომლებიც ჩვენ ვიზუალურად დავხატეთ, ესენი არის title პირველ რიგში, edit text-ი, რომელიც არის title view და გვაქვს ჩვენ linear layout-ები, ორი ცალი, ეს არის unchecked კონტეინერი, გახსოვთ ალბათ და checked კონტეინერი. ამოვიღოთ ეს ველები, ეს view-ები, shopping list title, ჭკვიანი Android Studio. Source ასევე ამოვიღოთ unchecked კონტეინერი. და ასევე ამოვიღოთ checked კონტეინერი. ძალიან კარგი. აქ რაღაც არ მოწონს. edit text-ი გვაქვს. title-ი არის edit text-ი. ნახეთ, შეგვშლია, გადაგვიყვანა item სხვა ID გამიწერია. ჩვენ გვაქვს ID list title და არა shopping list title. გადავრჩით exceptions. კარგი. ესეც ჩვენი მეორე გვერდი. ჯერჯერობით გავაკეთოთ მარტივი ფუნქციონალი new list ღილაკზე დაჭერის შემთხვევაში გადავიყვანოთ მეორე გვერდზე. ამოვიღოთ ჩვენი ღილაკი new list-ი. Stovseli new item არა შეგვეშალა კიდე. ამ ღილაკს დავარქვით new list button-ი, მგონი, კი new list button-ი. და new list button-ს მივავად click listener-ი. სადაც გვექნება შემდეგ activity-ზე გადასვლა. ეს არის shopping list details intent-ი, რომელიც უდრის new intents. აი. გადავცეთ ამას ჩვენი application კონტექსტი, უბრალოდ გადავცეთ activity კონტექსტი გადავცეთ. main activity. რომელიც შეგვიძლია აქ ავწეროთ. პირდაპირ ზის ვერ გამოვიძახებდი აქ მეგობრებო, იქიდან გამომდინარე რომ ამას ხედავთ რომ ეს click listener-ის კლასში ვაკეთებ ქვევით. ზის რო გამომეძახებინა ეს იქნებოდა პირდაპირ ამის ინსტანსი, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ იყოს ეს main activity-ის კონტექსტი და უნდა გადავცეთ ის კლასი, რომელიც სადაც გვინდა რომ ჩვენ გადავიდეთ. ეს არის shopping list details activity. ჯერჯერობით არაფერ მონაცემს არ ვაყოლებთ, ამიტომ პირდაპირ შეგვიძლია დავსტარტოთ ეს ჩვენი ინტენტი. ნახოთ რა გამოგვივიდა. ეს არის ჩვენი პირველი გვერდი
და new list-ზე დაჭერის შემთხვევაში გადავდივართ მეორე გვერდზე, სადაც შეგვიძლია აქ შევყვანოთ title-ი, შევყვანოთ რაღაცა list item-ი და ღილაკსაც დავაჭიროთ, რომელსაც ჯერჯერობით ეფექტი არ აქვს არანაირი. ეს არის მეგობრებო ჩვენი პირველი ეტაპი, შემდეგ ეტაპზე უკვე გადავალთ და შევქმნით custom views, რომელიც იქნება ჩვენი დეტალური, ანუ ეს list item-ის გვერდის view. ხედავთ რომ ეს ამაზე ვილაპარაკოთ შემდეგ ნაწილში. დიდი მადლობა.